ჩვენ სრულიად უცხონი გავხდით ერთმანეთისთვის. იცით როდის? აი, როდესაც ჩემზე ცუდის ლაპარაკს შეესწარით და თქვენ არ გაგიჩნდათ პროტესტის გრძნობა, რომ თუნდაც დაგეტოვებინათ ეს საუბარი, არ მიგეღოთ იქ მონაწილეობა, მაგრამ თქვენ უფრო უარესი გააკეთეთ. თქვენ აჯობეთ სხვებს. სისხლით ნათესავები ვიყავით ვიღაცეებთან. ვიღაცეები ხელში აყვანილი მიტარებია და ისე გაზრდილა ჩემზე უმცროსი. თქვენ არათუ არაფერი არ მოიმოქმედეთ, რომ აი ეს შეგეჩერებინათ. ანუ უბრალოდ არ გესმინათ ამ ყველაფრისთვის. თქვენ მაშინ თქვენი წვლილიც შეიტანეთ და დაამატეთ კიდეც რაღაც სისულელეები. ხო და ეხლა რას ვთხოვთ? ის მითხარი, ეს მითხარი, აბა რა გითხრათ? მე მოსამართლე არა ვარ, არც პროკურორი. უბრალოდ დავაფიქსირე ფაქტი, რომ ჩვენი ახლობლობა უბრალოდ კი არ დასრულდა. მან ფიასკო განიცადა. მორჩა, სულ ეს არის.